Τρέχει ο εγκουάκου. Θα λέει αν νυχιόδοβαν οι σακετχοί, όρια θα στέξουμε τη ότσι τσλέμπη. Έπατε τη σαχέντσιπο πρόγραμμα, έπατε τη έλλειμμα τη σαχέντσιπο πρόγραμμα, ούντα τα όντ κιτσότ. Να μου δίλα τσάμα από αρονκάσουλη περίοδο τη γάμου, όπω η τσουέν ατασόμπιτ, άνταμιαν ισίτσο τσλεγάντα ο αρτσίνετ. Τα μάρτα τσάτασόμπιτ, ο τζαχή ασε βιξένη τη σιγάτα γίσκαν. Ჩვენ ამ 4 წლის თავზე მიზნად გვაქვს დასახული, რომ ინფიცირებულების 95% 90% უნდა ყავდეს გამოკვლეული უკვე, ხოლო დაავადებულთა 95% უნდა ყავდეს განკურნებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა. ამ პროგრამაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან იხარჯება 57 მილიონი ლარი, მთლიანად ბიუჯეტიდან 116 მილიონი ლარია, საიდანაც სახელმწიფო ხარჯავს 57 მილიონ ლარს, ხოლო მთლიანად პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო მიიღებს უსასყიდლოდ 15 მილიარდი დოლარის ღირებულების მედიკამენტებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროგრამის განხორციელება. მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ჩვენს პარტნიორს. პროგრამაში ჩართულები არიან გლობალური ფონდი და ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ასევე მადლობა გადაუხადო სამთავრობო გუნდს დავითის ხელმძღვანელობით, რომლებიც ახორციელებენ ამ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას. და მომავალი 4 წლის განმავლობაში ფაქტიურად მოხდება ამ დაავადების აღმოფხვრა საქართველოში.